იაგო ხვიჩია გირჩის ლიდერი, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ სტუმრობდა ჩემს სტუდიას, საინტერესო წინადადება გააჟღერა, გარკვეული ექსპერიმენტის ხასიათი ჰქონდა მას და იმასაც შევიტყობთ, როგორ დამთავრდა ეს შიდა პარტიული გამოკითხვა და ექსპერიმენტი. იაგო უკვე სტუდიაშია, მადლობა ჩვენთან ყოფნისთვის. რა ვიცი, იაგო, ეს შეკითხვები მაქვს და მოგცემთ საშუალებას, რა თქმა უნდა, თქვენი კამპანიის თაობაზე ისაუბროთ, მაგრამ დღევანდელ დღეს ისე არ ჩაულია, რომ რაღაცა ყოველგვარი ქცევის და ეთიკის და არა მარტო სამართალ დარღვევის საზღვრებს მიღმა გასული პროცესი არ გვენახა, ამიტომ თქვენი შეფასება პოლიტიკური იმისა, რაც დღეს საღამოს მელიქიშვილზე მოხდა. მე უბრალოდ ვერ ხვდები რა დუღირს ბიძინა ივანიშვილს ის, რომ ქართველების ერთ ნაწილს აფინანსებს იმაში, რომ მეორე ნაწილი გალახოს. იმიტომ რომ ჩვენ ხო ყველამ ვიცით, რომ ზოგადად ეს პროცესი რაღაც თვალსაზრისით თავისით და შემთხვევით არ ხდება. ჩვენ ვიცით, რომ აი ესეთი ტიპის ჩხუბები, ესეთი ტიპის რაღაც ადამიანების მოწყალოცემა შემთხვევით არ ხდება და არ ხდება შესაბამისი კურთხევის გარეშე. ამიტომ ვიცით რა მიკვირს, იმიტომ რომ ეს რატო უნდა გჭირდებოდეს? რა არის ამაში კარგი, როდესაც საბოლოო ჯამში მარტო პოლიტიკური კლასიკი არ არის ერთმანეთს დაპირისპირებული, რომ საზოგადოება უპირისპირდება ერთი ახალგაზრდების ერთი ნაწილი თავის თანატოლებს, მეორე ნაწილს როგორც უნდა მოგწონდეს ან არ მოგწონდეს ვიღაცის მოთხოვნა ან მოძრაობის მანერა, ასე შემდეგ, უბრალოდ უმოწყალოდ ცემს და ჩვენ ყველას გვახსოვს 90-იანი წლები და ზუსტად ვიცით რომ როდესაც ასეთი ამბები იწყება რაღაც მომენტში არავის როგორ არის ცით ან მთელი ნახევარი საქართველოს უნდა იყოს ჩაგვრაში 1 მილიონმა ქართველმა ჩაგვრაში ამყოფოს 9 მილიონი ქართველი პირობითად ან რაღაცა უნდა აფეთქდეს მით უმეტეს რომ ეს პროპორცია აშკარად საფირისპიროთ არის. არა, ბევრი რამე ემთხვევა ერთმანეთს და მე ყველაზე მეტად რისიც მეშინია საბოლოო ჯამში, რომ ჩვენ უბრალოდ იმდენად სულელები აღმოჩნდეთ, რომ 30 წლის წინ რა ხდებოდა ამ ქვეყანაში, ის ვერ გავიხსენოთ, იმიტომ რომ ხო ყველაფერი ასე დაიწყო. დაიწყო ლაპარაკის აკრძალვით. აი, ეგო ზუსტად მაგისტვის ხო არ კეთდება ერთი ვერსიას რო გავყვეთ, რომ ის ტრამვები, რომელიც მათ შორის 30 წლის წინანდელი ისტორიიდან ჩვენ გვაქვს, ძალიან ბევრ პოლიტიკაში შედარებით არააქტიურ ადამიანს აიძულებს, რომ უფრო თავშეკავებულად მოიქცეს და თქვას რომ ნუ კაი იყვნენ როგორც არიან ესენი ოღონდ იმ წერტილამდე არ მოვიდოდ ოღონდ ის პერიოდი ის არეულობა ის ქაოსი ის მათამკვლელი ომი არ დაბრუნდეს და ამით ხდება ირიბად არალეგიტიმაცია ლეგიტიმაცია გამოცვლილი აქვს ამ შემთხვევაში ნებისმიერ ხელისუფლებას რომელიც ასე ექცევა თავის ხალხს მაგრამ დამაგრება უბრალოდ იმ სისტემის 300,000 რეგისტრირებული იარაღი ამ ქვეყანაში. მოდით ეს შეხედეთ მართლა რომ ხო არავინ არ იცის რა მოხდება თუნდაც ისეთი ჩხუბის დროს როგორც დღეს იყო ვიღაცა იქნებ შემოგაკვდა ვიღაცა და ვიღაცას ნერვებმა უმტყუნა. ანუ ეს ხო თავისი შინაარსით რაღაცნაირად ჯაჭვური რეაქცია და არავინ არ იცის ხო ანუ როდესაც ესეთი დაძაბულობა არსებობს როცა ესეთი ველია პოლიტიკური რომ რაღაცა ერთი მხარე რაღაცნაირად ჩაგრულის მდგომარეობაში მიიჩნევს თავს მეორე მხარე ტყბება ძალაუფლებით და ასეთ სიტუაციაში არაფერი არ ჩანს რომელიც დაწევს ტემპერატურას არჩევნები რომელსაც ეს უნდა გააკეთოს უკვე ვიცით რომ ამას ვერ გააკეთებს იმიტომ რომ ფაქტობრივად საზოგადოების დიდი ნაწილი ამ არჩევნების მიმართ ძალიან სკეპტიკურად არის გამწყობილი პოლიტიკური პარტიები მოუწოდებენ არ მივიდნენ არჩევნებზე არჩევნების ნაცვლად მშვიდობიან რევოლუციაში მიიღონ მონაწილეობა და ასე შემდეგ ერთი სიტყვით მე ძალიან მეშინია იმ სიტუაციასაც ამ ქვეყანაში არის და რაღაცნაირად მინდა რომ ის რეპუტაცია რომელიც გაგვაჩნია და ის ნდობა რომელსაც გამოგვიცხადებენ ადამიანები რაღაცნაირად იცით რასთან იყოს დაკავშირებული რომ აი ჩვენ არ გვინდა ეს მოხდეს ჩვენ არა ვართ არც ჩაგვრელების მხარეს და ჩვენ არა ვართ არც მშვიდობიანი რევოლუციის მომწყობების მხარეს იმიტომ რომ ჩვენ ვერასოდეს ვერ ავიღებთ გარანტიას იმისი რომ რევოლუცია მშვიდობიანი იქნება მაგრამ ჩვენ გვინდა რომ რა მხარდაჭერასაც მივიღებთ ამ არჩევნებზე ეს იყოს მხარდაჭერა მშვიდობის მყოფლობისთვის მხარდაჭერა იმისთვის რომ ჩვენ არც ერთის მხარეს არ გვინდა ყოფნა და გვინდა კაი ცხოვრება გვინდა აი არ გვინდა კოცნაცური დაპირისპირება კაი ცხოვრება გვინდა და ვისაც ეს არ გინდა შემოგვიერთეთ იმიტომ რომ რაც უფრო აი ჩვენ ხო წინ არჩევნები გვახსოვს 4-5-95 და იქ ნაცები არ დაბრუნდნენ და მთელი ამბავი. ხო აი ამაში აღმოჩნდა. თუმცა მეორე მხარეს მარტო ნაცების საზღვრებში ნამდვილად არ არის მოთავსებული და არ სტრიალებს ეს დაპირისპირება, ხო?
გასაგებია რომ შეიძლება მათ შორის ძალიან ბევრი არის მხარდამჭერი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ყოფილი პრეზიდენტის და ასე შემდეგ, მაგრამ უკვე სურათი ისეთია რომ მე მგონი ეს პარტიული ხაზები დიდი ხანია მოშლილია იქ ქუჩაში ყოველ შემთხვევაში. ქუჩაში, ანუ ზოგადად პარტიული ხაზების გარეშე საბოლოო ჯამში არაფერი არ იქნება წარმატებული, ამიტომ მე პარტიული ხაზების წინააღმდეგი არ ვარ. მე მინდა რომ პირიქით პარტიული ხაზები არსებობდეს. პასუხისმგებლობებიც იკვეთებოდეს. მათ შორის აი 4 ოქტომბერთან მიმართებაში თავისთავად სიახლე და საინტერესო მოვლენაა რომ პაატა ბურჯულაძის მეთაურობით რუსთაველის გამზირის მოძრაობა არის ინიციატორი ამ ყველაფრის, მაგრამ მოლოდინი და კითხვები არა მარტო მედიის, არამედ თუნდაც პარტნიორების შეფარვით თუ პირდაპირ აშკარად ისმის, რომ როგორი არის გეგმა ამ შეკრების, ვინ იღებს ორგანიზაციულ საკითხებზე პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე და ასე შემდეგ. ეს კითხვები დაისმევა და იქნება, თუმცა ცოტა უფრო მეტ სიზუსტეს მოვისმენთ, როგორც დაკვირდნენ აქციის ორგანიზატორები მომდენო დღეებში. მე მინდა დაუბრუნდეთ თქვენს ინიციატივას და წინადადებებს, რომელიც ქუთაისში თქვენს მიერ კენჭისყრას, მერად კენჭისყრას უკავშირდებოდა. გადაწყვეტილების მიხედვით გავიგე და მივხვდი, რომ ეს გადაწყვეტილება არ შედგა. აგვიხსენით, როგორ წარიმართა მას შემდეგ ეს თქვენს მიერ გაჟღერებული ინიციატივა და ახლა თქვენ უკვე თბილისის მერობის კანდიდატის რანგში ესაუბრებით, ხოსო რა თქმა უნდა, უკვე საქართველოს მოსახლეობას. პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ თქვენთან როცა ეს იდეა გავაჟღერე, მაშინვე იქვე დავამატე ზოგადად, რომ მე ვაპირებდი გამეტესტა ეს იდეა, როგორი გამოხმაურება იქნებოდა საზოგადოებაში. თქვენ იცით, რომ ჩვენი წლევანდელი სლოგანი ამ არჩევნებზე არის გაათავისუფლე თბილისი. ეს გაათავისუფლე თბილისი ბევრ ამას ნიშნავს, არასაჭირო ფუნქციებისგან გათავისუფლებას ნიშნავს, საცობებისგან გათავისუფლებას ნიშნავს, ხრუშოვკებისგან გათავისუფლებას ნიშნავს, ბიუროკრატიისგან გათავისუფლებას ნიშნავს. მაგრამ ჩვენ ასევე ფუნქცია, ზედმეტად პოლიტიკური ფუნქცია ეკონომიკური ცენტრისთვის, ამიერკავკასიის, როგორც ჩვენ გვაქვს თბილისი წარმოდგენილი, ზოგადად ზედმეტად გვეჩვენებოდა. მე ეს ახლა ზედმეტად მეჩვენება და მგონია, რომ ქუთაის რა პრობლემას გააჩნია, რომ უფუნქციოდ არის დარჩენილი, სწორედ იმიტომ არის უფუნქციოდ დარჩენილი, რომ სულ სატახტო ქალაქი იყო, ეს იყო მისი ფუნქცია. მაგრამ ამ იდეის ახლა გატესტვაზე იმ გაგებით, რომ კანდიდატი ქუთაისში ყოფილიყავი, უარი ვთქვი ერთი რაღაცის გამო. მე ზოგადად სულ ესე მუშაობ, ჩემი სამუშაო სტილია ესე ჩათვალეთ. როცა რაღაცას იდეას უშვებთ, რომელიც ჩვენ გვინდა ხარს უჭერთ, უნდა გამოჩნდეს რამდენიმე ადამიანი, მაინც რომელსაც ჩემზე მეტად უნდა ეს რაღაცა. აი მაგალითად მე ქუთაისში ველოდები მომავალში და ველოდებოდი ახლაც ადამიანებს, რომელსაც ჩემზე მეტად უნდათ, ზოგადად დედაქალაქის თბილისიდან ქუთაისში გადატანა, იმიტომ რომ მე ქუთაისელი არ ვარ, მე ვიცი რომ ეს საჭიროა. მე მენანება როგორ გითხრათ, აი ქუთაისი დღეს არის იცით რა სცენარის ქვეშ, აი როგორც არის მაგალითად მარტოობის 100 წელიწადი ან ბუდენბროკები, აი გადაშენების ისტორია რო არის, რაღაცნაირად აი არსებობის შეწყვეტის მილევადოვის ისტორია რო არის. ქუთაისი არის აი ამ მილევადოვის რეჟიმში. მე როგორც ამ ქვეყანაში პოლიტიკოსმა, ადამიანმა რომელსაც ისტორია აინტერესებს, რომელსაც ქუთაისი ესმის, ზოგადად რა არის, საჯარო სივრცეში გავაჟღერე იდეა, რომ ქუთაისი უნდა იყოს დედაქალაქი, მაგრამ თუ 10 ქუთაისელი მაინც არ მოიძებნება, ვისაც ჩემზე მეტად უნდა ეს. მაშინ ხომ მე არანაირი უფლება არ მაქვს. საერთოდ რამე ვთქვა ამასთან დაკავშირებით. და მე ჯერჯერობით ახლა ქუთაისში ტესტავ ამ იდეას. აი მაგალითად რამდენი 36 იქნება შემოხაზული ჩემთვის ქუთაისში, ნიშნავს რომ იმ ადამიანების პოვნას, რომელსაც ეს იდეა გაიგეს და მოეწონათ. მაგრამ მე ჯერ ვერ ვნახე ადამიანი, ვისაც ეს ჩემზე მეტად უნდოდა. ამიტომ ამ ეტაპზე მე რაც ამიტომ უარი ვთქვი ამაზე, იმიტომ რომ არ შეიძლება მე ყველაზე მეტად მინდოდეს დედაქალაქის ქუთაისში გადადგა. ყავს ახლა თავისი მერობის კანდიდატი ქუთაისში და ზოგადად როგორ გადანაწილდით? ჩვენ ყავს ერთადერთი მერობის კანდიდატი თბილისში, მე გახლავართ. დანარჩენი 24 ტერიტორიულ ერთეულში გვაქვს შეტანილი ასევე საკრებულოს საკრებულოს კანდიდატები, ამიტომ ფაქტობრივად 1/13-ში დავაკომპლექტეთ სია, მაგრამ ძირითადი რა თქმა უნდა ახლა ბრძოლისველი არის თბილისი და ჩვენ სულ ვამბობდით, რომ ოპოზიცია რო ოდნავ გონივრულად მოქცეულიყო თბილისში კახაკალაძე ძალიან გაუჭირდებოდა მოგება, მაგრამ მე შთაბეჭდილება ზოგადად ვრჩება, აი ახლა რა სიტუაციაც ხდება, როგორ დამდეც მოვიდა ეს ამბავი, რომ პირიქით ყველაფერს აკეთებენ ჩვენი კოლეგები იმისთვის, რომ კახაკალაძე იყოს წარმატებული და მან პირველივე ტურში გაინაღდოს მოგება. მე ეს მაწუხებს. რომ საქართველოს მოსახლეობას ამ წუთას, რომელიც ძალიან ოპოზიციურია, განსაკუთრებით თბილისში, პოლიტიკური პარტიები აი უჩალიჩებენ ბოდიში ჟარგონისთვის იმას, რომ ისევ კალაძე იყოს მესამე ვადით მერი. და ამისია როგორ გითხრათ, ბევრნაირი მტკიცებულება შემიძლია მოვიყვანო. მაგალითისთვის გეტყვით. თქვენ ხო გესმით, რომ იმისთვის რომ მეორე ტური იყოს, ერთ-ერთზე კალაძე არ უნდა დარჩეს ოპოზიციის კანდიდატთან. იმისთვის რომ უცბად პირველივე ტურში არ გახდეს გამარჯვებული.
მხოლოდ ორი ქართულ მედია სივრცეში თქვენ არ გულისხმობთ, თქვენთან სტუმარიც ვიყავით და ახლაც ვარ და ეს მესმის. ამის მიღმა შევხედოთ სიტუაციას. ფაქტობრივად ჩანს ორი კანდიდატი. მაშინ როდესაც მინიმუმ კიდე ორი არსებობს. ბატონი ზურაბ მახარაძე საერთოდ არ არის ჩემთვის მის იდეოლოგია არ არის მისაღები. მე არ მინდა ამ ქვეყნის ბელარუსიზაცია. მე ნიუ-იორკი მინდა თბილისისგან. შესაბამისად სოფლის გაშენება აქ არ მინდა. იმ ხალხს საერთოდ სხვა მოსაზრება აქვს. ჩემთვის ძალიან მიუღებელი, მაგრამ მიზანი ის ხო არ არის მე და ზურა მახარაძის შორის რაღაცა ვარკვიოთ ახლა. მიზანი ხო ის არის რომ მოდი მეორე ტურში გადავიყვანოთ ამბავი. რატომ ვარ მე დაბლოკილი ოპოზიციურ მედია არხებზე, მაშინ როდესაც ლელოს კანდიდატი სულ არის. გასაგებია შეიძლება ლელო ფულს იხდეს, მაგრამ ხო მეც უნდა გადამიხადოს. თუ აქ ფულია პრობლემა. იმიტომ რომ თუ შენ მოგება გინდა, მე ასე მესმის მოგება, რომ ახლა ამ წუთას თამაშობთ ისე რომ მეორე ტური მოვიდეს. მოდი ასეთ კითხვა დავსვათ. პოლიტექნოლოგიურად, საარჩევნო ტექნოლოგიის თვალსაზრისით. ლელოს რაში უნდა აწყობდეს რომ თქვენ პოზიციები მოიძლიეროთ? უნდა ხედავდეს იმის პერსპექტივას, რომ თქვენ წამოიღებთ ისეთ ხმებს, რომელიც ლელოს მიღმა და რომელსაც ლელო ვერ გაწდება ვერცეთ შემთხვევაში. არის ხო? აი, რომელი ხმები არის ეს? მოდი აი ვინ არიან თქვენი მხარდამჭერები და ვინ შეიძლება კიდე დაგემატოთ თქვენი ტრადიციული ამომრჩევლის მიღმა, რომ მათ შორის თუნდაც ლელომას დაინახოს ეს ინტერესი დაუშვათ. თქვენ იცით რომ განსხვავება ჩვენი და ლელოს პოზიციებში არის ძალიან ფუნდამენტური ის რომ ანუ ლელოს ფაქტობრივად უნდა მერობა იმისთვის რომ ხელისუფლება დაამხოს და ბიზნესი გააქციოს მოსკოვში. ანუ ისინი იბრძვიან გაცხადებული მიზანია რომ შეიცვალოს და ეს იყოს ზუსტად იგივე მიზანი აქვს ხაბეიშვილს, რომელიც 4-ში ანონსებს აქციას. ანუ ერთი არჩევნებზე ანონსებს იგივეს, გაგდებას ბიზნეს, მე სავირჩევ და ბიზნეს გავაგდებთ, მეორე აქციაზე აკეთებს ამას. შესაბამისად, მათთვის შეუძლებელია ქართული ოცნების ხმების მიღება. მაგრამ ჩემი პოზიცია ეს არ არის. მე არ მინდა თბილისის მერობა იმისთვის, რომ ბიზნესა მოსკოვში გავაგდო. მე მინდა იმისთვის, რომ შევარიგო ეს საზოგადოება. და ხიდებზე ვლაპარაკობ, მეტროზე ვლაპარაკობ, ყველაფერზე ვლაპარაკობ, მაგრამ ვიცი რომ სანამ არ შევრიგდებით, ყველაფერი მეორე ხარისხოვანია. ჩემი ეს პოზიცია ბევრად უფრო გასაგები და მისაღებია ქართული ოცნების ამორჩევლისთვის. ასევე ქართული ოცნების ამორჩევლისთვის უფრო ახლობელია ხშირ შემთხვევაში ზურა მახარაძის პოზიცია, ვიდრე ლელოს პოზიცია. სხვა ფლანგიდან, მაგრამ ჩვენი ამოცანა ამ წუთას თუ ის არ არის, რომ აი მე თუ არ მებრძვი, ანუ თუ ჩემი თავარი მტერი ლელოსი არის გირჩი, მაშინ ყველაფერი გასაგებია. მაგრამ ამას ხო არავინ არ ამბობს. არა, არც არის ეს ასე. ხო, თუ თავარი მოწინააღმდეგე არის კახაკალაძე, მაშინ რატომ თუ ეს მართლა გვინდათ რომ მოვიგოთ, რატომ არ ვზივართ მეც და ზურა მახარაძეც? ზუსტად თანასწორად თუ არა 10%, ანუ 20%. განსაკუთრებით მედიასთან მიმართებაში და აქ უბრალოდ კი ბატონო, მეც არ უყარვარ მედიის წარმომადგენლებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ადამიანებად კარგი ურთიერთობა გვაქვს. მე ბევრი მოწინააღმდეგე მიყავს, მაგრამ არაფერ შუაში არ არის ეს, იმიტომ რომ შეიძლება მე არ მომწონდეს რომელიღაც ჟურნალისტი, მაგრამ ის და ესე რომ იმას არ მომწონდე მე. მაგრამ შენ თუ ფიქრობ, რომ ქვეყანაში არის რუსული რეჟიმი, რუსული რეჟიმის დამარცხება გვჭირდება მეორე ტური აუცილებელია ამისთვის ლელოს სტრატეგიის მიხედვით. შესაბამისად, ანუ შეიძლება რომ შენ ყველაფერს მათ შორის შენს მოწინააღმდეგეებთან ანუ იქცეოდე ისე რომ თავარ ტრად ისინი დაისახო და თავარი მიზანი რომ რუსული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა დაგავიწყდეს. და მე ხო კითხვები მაქვს, ანუ გასაგები იყო ეს რაც ახსენეთ, გუროთ ბოლო კითხვა მინდა დაგისვა და კიდევ უფრო მეტად ფოკუსი თქვენ საარჩევნო კამპანიაზე გადავიდეთ და დავასრულოთ. აი თქვენ ის მხრივ საკმაოდ კეთილშობილი მიზრები გაქვთ, რომ შერიგება მოხდეს, რომ უფრო კონსტრუქციული გახდეს პოლიტიკური პროცესი. ნუ სამწუხაროდ მეც პირადად ძალიან სკეპტიკურად ვარ, თუნდაც დღევანდელი დღის შემხედვარი განწყობილი, რომ იმ ადამიანებთან შეიძლებაოდეს ასე, მაგრამ რასაც ხანდახან კეთილგონიერება ვერ შვება, ამას ძალა შვება ხოლმე და ხალხს შეუძლია ეს ძალა აჩვენოს არჩევნების გზით, სამშვიდობო პროტესტით. მაგრამ თბილისის მერად ადამიანის ასარჩევა დამატებით კიდევ ადამიანებს ჭირდებათ თბილისის მუნიციპალიტეტ თბილისთან დაკავშირებულ პრობლემებზე გარკვეული ხედვის ჩვენებაც. აი რითი განსხვავდება თქვენი შეთავაზებები სხვა თუნდაც უკვე არსებული კანდიდატების შეთავაზებებისგან? მოდი ახლა დავიწყოთ. მიუხედავად იმისა, რომ თბილისის შემოვლითი რკინიგზა დაიწყო ნაცების დროს ამიშენებლობა. ჩვენ არ შეგშინებია ამისი და ვთქვით, რომ ეს რკინიგზა მისაყვანია ბოლომდე. მეტიც როცა აშენებული ზირთადი ნაწილი ამხელა ფულია სახელმწიფო ბიუჯეტში. რამდენიმე ასეული მილიონია დახარჯული ამაში. გარდა ამისა, თუ ჩვენ გვინდა მტკვრის იქითა სანაპიროს რამე ეშველოს
და ის გახდეს კონკურენტუნარიანი ამ სანაპიროსთან. ხო, თქვენ მარცხენა სანაპიროს გულისხმობთ, დიახ. მარჯვენა სანაპიროსთან გახდეს კონკურენტული. შუაში რკინიგზით არ უნდა იყოს გაყოფილი. თბილისს ორი მტკვარი ყოფს, ერთი ჩვეულებრივი მტკვარი და მეორე რკინიგზა. რკინიგზის ხაზის მტკვარი. რკინიგზის ხაზის მტკვარი და მტკვარზე ჩვეულებრივი მტკვარზე უფრო მეტი ხიდები გვაქვს გადასასვლელები, ვიდრე რკინიგზაზე. შესაბამისად, ის მხარე იმიტომაც არის ამ მდგომარეობაში, რომ ფაქტობრივად ძალით არ ვავითარებთ. ასევე თუ არ ვწდები, მტკვარზე კომუნისტების დროს 1983 წელს გაიხსნა ბოლო იყო 11 ხიდი. დღესაც მტკვარზე იგივე რაოდენობის ხიდია. მაშინ დადიოდა დაახლოებით 100,000 მანქანა, დღეს 100,000-მდე მანქანა, ახლა მილიონამდე მანქანა დადის. ანუ მეტრო, რაც კომუნისტების დროს გაითხარა და კიდე რამდენიმე დაემატა, თუ არ ვწდები, რამდენი ხანია ზოგადად, რომ ესეთი გლობალური პროექტები ჩვენთვის ახლა ვარკეთილის მეტროს მერე, საერთოდ ვინ დაიჯერებს, რომ მეტრო შეიძლება გაითხაროს, მაგრამ დიღომში შეიძლება მეტრო არ იყოს. ანუ უბრალოდ ქალაქი მიდის ერთი მიმართულებით, არის უზარმაზარი სახლები და ინფრასტრუქტურა არ მიყვება. ჩვენ თავაზობთ იმას, რომ მოდით ეს ქალაქი, რომელიც ანუ ფაქტობრივად არის როგორ გითხრათ, აი ძეგლია საბჭოთა არქიტექტურის. თბილისი, რომელიც დააუშნობა საბჭოთა არქიტექტურამ, გამოსავალ თან ექსპლუატაციას ვადა გასულია კორპუსების უდიდეს ნაწილს. უდიდეს მომავალში გაუო კიდე ასევე ბევრს. რაღაც გეგმა ხო უნდა არსებობდეს. რა გავაკეთოთ? ხო შექმნეს და მიიღეს გენერალური გეგმა ქალაქის განვითარებას. ხო და არა, ეგ გეგმა რომელიც მე ჩვენს და საკუთარ თავზე გადაახიეს და რატომ დაიხარჯა ამდენი ფული ქალაქის კონსტიტუციასაც რო ვეძახდით და ასე შემდეგ, ეგ თავისთავად დამოკიდებულების საკითხია და ქალაქი ასევე იზრდება, რო დააკვირდეთ, იზრდება ტერიტორიულად, ფართოვდება. ნაცვლად იმისა, რომ სიმაღლეში წავიდეს, იმიტომ რომ ის მეტროს სადგურები, რაც გამოყოფილი გვაქვს, რაც უკვე აშენებული, ამდენი ფულია დახარჯული. იმ ადგილას როგორ შეიძლება 5 სართულიანი სახლი იდგეს, სადაც მეტრო არის. იქ ხო შეიძლება რომ პირიქით ის ადგილი. ალბათ ქალაქის ისტორიულ ნაწილს არ გულისხმობ. არა, გულისხმობ საბურთალოს ამ შემთხვევაში, პირობითად საბურთალოს. ანუ ისტორიული ნაწილი სხვა ამბავია, საერთოდ სხვა დისკუსია ჭირდება, სხვა მსჯელობა ჭირდება, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში გულისხმობთ საცობების პრობლემას და საცობებისგან ქალაქის გათავისუფლებას, რომელიც ხიდების აშენებით, არა ტრამვაის ხაზით, რომელიც არაფერი შუაში არ არის, არაფერთან. არამედ მეტროს ხაზით დაუკავშირდება ერთმანეთს. რუსთავში მეტრო რატო არ უნდა იყოს? მთელი გზა არის, გარეთ შეგიძლია გააკეთო ვაგონები. არაფერი გასათხრელი არ აქვს. იყო კიდეც ამას ლაპარაკი და პროექტიც შემუშავდა, დაპირებაც იყო, მაგრამ ახლა ამ ხელისუფლების პირობებში და მე მინდა ქართული ოცნების სამორჩეულოს მიმართო, რომ აი წარმოედგინეთ, რომ სიამდვილეში იმითი რომ არაფერი არ კეთდება, ამას ანაზღაურებენ ნაცებთან ბრძოლით. და თქვენც ხო უნდა დაფიქრდეთ იმაზე, რომ აი კიდე გინდათ, კიდე აი იგივეს გაგრძელება. თუ გინდათ ადამიანები, რომლებსაც ერთი შერიგება უნდათ. მეორე უნდათ, რომ ამ ქალაქისგან არა სოფელი, არამედ ამიერკავკასიის ეკონომიკური ცენტრი გამოვიდეს და მეორე გვინდა რომ აი მართლა ქალაქში ინფრასტრუქტურული პროექტები წესიერად კეთდებოდეს და ქალაქის მერიის ამოცანა ის კი არ იყოს რომ თვითონ ფერარეთი აროს და შენ 18 მეტრე ავტობუსზე გადაგსვას არამედ შენც მოგანდომოს რომ კარგი მანქანა იყიდო შენც მოგანდომოს ის რომ როგორ შეიძლება იყოს საცობის შექმნა იყოს მიზანი და ის რომ ცოტა მანქანა მიაროს ქალაქში ცოტა მანქანა რატომ უნდა იაროს ქალაქში პირიქით ვითარდებით ქალაქი იზრდება ადამიანები ფულშეულობენ მოდი გავამიცეთ საშუალება რომ მანქანით იარონ სადაც ეს შესაძლებელია ამის ფული კონდეთ და ამის ხალისი კონდეთ მადლობა იაგო მადლობა თქვენ